დღეს მე და ქრისტინ ვიყიდეთ 50-50 ლარის პროდუქტები და თქვენ უნდა შეგვიფასოთ ვისი პროდუქტები უფრო მაგარია და უფრო გემრიელია. ჩემი ჯობია. მანამდე ხალხო, აუცილებლად გამოგვიწერე. პირველი. ხორცი. ბანანი! ღორის სტეიკი, ბანანი რა საჭმელია ქრისტინე? ბანანი, გემრიელია. ღორის სტეიკი, ჯერ როგორ ჟღერს ღო. შემდეგი პროდუქტი. ო, ნამდვილი ღორი, ოღონდ ეს პირდაპირ იჭმება, უკვე ამას შეწვაც არ უნდა. აი, უბრალოდ კომენტარებში დაწერეთ ვისი ჯობია. ქრისტის რაღაცა მოძეხვო რაღაც თუ ჩემი ღორი. ჯერ ეს ერთი ძვირი ღირდა ეს. ლარი და 44 მიეცი ქრისტი, რა ეკონომიური ხარ? დაიცა, 13 და რაღაც მივეცი ამაში. ლარი ეწერა. ერთი, ორი. სამი! პეჩენია. სოუსი, ხალხო, აი ამ სტეიკს უნდა რაღაც სოუსი, ხო მართალია, ხო და ვიყიდე smoked pepper barbecue. ძალიან რაღაცნაირი რაღაცეები გაქვს ქრისტი რა. იო, ეს მიყვარს ყავასთან. ე უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში, შე ვისი ჯობია, უკვე ვისი ჯობია. ტკბილი ხო უნდა ქონდეს. ხორცი, სოუსი. შემდეგი. მაკარონი! გალბანი. მაკარონი. გალბანი. ეს მე მომეცა, მაშინ გადი იქით. ისევ ხორცი ხალხო, ოღონდ ეხლა ესეთი ხორცი. გიორგი, ხორცის იქით უყურე, არსებობს ბანანი, არსებობს მაკარონი, არსებობს ვაშლი, პამიდორი, კიტრი. მაგრამ ხორცი ყველაზე გემრიელი. გიორგი, ხორცზე ნუ ფიქრობ ყოველთვის. იმ ხალხის არ მესმის, ვინც აი რაღაც განსაკუთრებულ მაკარონს ყიდულობს, რომ მაკარონი მოხარშოს. მაკარონი არის მაკარონი. სამი, ორი, ერთი. ძე! შებოლილი ყველი. საჭმელს რო გავაკეთებ, მეტი არ მინდა გიორგი მოხვიდე და საჭმელს რო გავაკეთე, მეტი არ მინდა მოხვიდე ქრისტი სტეიკი მაქვს. სამი, ორი, ერთი. მოცარელა! ლუდი. კიდე დარჩა მე ძალიან ბევრი პროდუქტი. მე აღარაფერი არა მაქვს, მაგრამ რაც არ უნდა მოიღო. ვიყიდე ნაყინი, ამას არ შეეხო. ეგ ცოტა შევჭამ მერე. დესერტზე რა იყო გოგო? ნაყინი ვიყიდე. ესეთ სენდვიჩ პური ვიყიდე და ამ სენდვიჩ პურისთვის ვიყიდე სენდვიჩ ყველები, რომ დავატოსტრო და ძალიან გემრიელი გამოდის. კიდე ვიყიდე მაკარონისთვის, აი ეს პომიდორის სოუსი ძალიან კაია, ალბათ არ ვიცი, მოკლედ არ გამისინჯავს, პირველად ვიყიდე და დავტესტავ. ძალიან ბევრი ფული დამრჩა დასახარჯ და ჩემი საყვარელი ტვიქსი ვიყიდე, თეთრი არ იყო და ესეთი ვიყიდე და კიდე ეს სკევი. ძაღიჭი რეზინი. კომენტარებში დაწერეთ ვისი ჯობია, რა თქმა უნდა ჩემი.